ის სლამაზი გოგო. არ ვიცოდი ვიდეო თუ იყო. არა უშავს. სადმე დიხარა ბაბუ გოგო. ლიზიკოს ჩანთა უნდა ვუყიდო და არ მოდის ლიზი. შენ უნდა ურჩიო? ხო. კიდე? კიდე. ჩემთვისაც უნდა ვიყიდო რაღაცა. რა რაღაცა უნდა იყიდო? არ ვიცი რა იქნება. მაინც? რაც მომეწონება. და რა მოყარხა? მეც მოყარხარ. გამოვედით მეგობრებო, გუშინ ჩანთა ხო ვერ ვიყიდეთ? ლიზონას ის იმიტომ რომ ძალიან დაგვეღამდა დავეყალეთ ლიზას არ უყვარს ბევრი სიარული და ამიტომ ჩანთაზე მედივართ დღეს მე და ტას ახლა მომიკოცა გუყოთ და ჩვენ ვიყიდით და მე ჩვენ თვითონ წამოვალთ ავტობუსით. ქა? ან მეშეთკი. მეტროთით? არა, მეტრო არა. ნო, ხო. მეტრო გიყვარს? ხო, მეტროში ჩასდეთ. მეტროში არა, არ მოგვიწევს მეტროში ჩასვლა. რატო? არა გჭირდება ისეთი სიმას ვიზავთ. გჭირდება კი. დღეს იცით როგორი ამინდია? გუშინ ამას არეცხები თეთრეული დავცვალე, გავრეცხე, გავფინე, ახლა გამიშრა და ახლა კიდე ტანსაცმელებს ურეცხავ და ფიქრობ, რომ მოვასწრებ გაშრობას იმედია, იმიტომ რომ შეიძლება იწვიმოს კიდეც, ანუ ხანმოგრობლულია, ხანიავია და ის არის მზე გამოდის და ესეთი ცვალებადი ამინდია და ამიტომ მინდა რომ მოვასწრო სარეცხობის რეცხვა და გაშრობა და მერე ღამე თუ უნდა გემრიელად იწვიმოს, ხო იდე? დღეს ხოთა შორის კურტკების გარეცხვაც მინდა უკვე, შენახული ხო მაგ და უკვე რომ ამდენი ხნ შენახული რა იყო გავრეცხო და ხამაკის ცეტკა. ჩემო გოგომ რო გამომიგზავნა საფრანგეთიდან და მაგაში მინდა რომ გავრეცხო და ორ წუთში შრება ხოლმე სხვათა შორის დუტები ძალიან მალე შრება და არამ გარეცხელებს შევინახა. წავედით მით და ჯექი ახლა მოვიდა მამიკო ჩქარა ჩახტი. დიდი მიდი აქვარი ჩქარა. ეს ლამაზი ვარ. ოდე დასო რომ ლამაზი არა ისე კიდე. არ არის მამიკო ლამაზი? არა. ვაი მიდი დაჭიქი ასე მიდი და სკოპი ჩქარი ჩქარი წავედი მეგობრებო ესეთი დიდი არ გამექცე ესეთი დიდი არჩევანია აი გასინასთვის ესეთები მომეწონა არა ტასნას ძალიან ლამაზი ჩანთა და ამიტომ ნახე ორი არ გვინდა აი აქაც არის ჩანთები მანეკ. გასაკეთებ, მოდი. მოკლედ ძალიან დიდი არჩევანია და ახლა დიზამ რაც დამაბარა ზუსტად ის მინდა რომ ნახო. პირველი კლასელებისთვის ძალიან მომწონს აი ეს ფერები. აი ესეც, აი ქთია სამის ფერში. რომელი? არა, ეგ ლურჯი არ გვინდა. არა. მე ეს ორი რა საყარელია. Hold on.
For just one more song, I feel it. Breathing in and out, just know that you're not the one to save me. Ah, sabara iqede ma chuan. Shapita da. Sare. Ah, es ari magneturi tsifrebi. Garis pilta gwa, spilotari da tagu, ise sitse ikneba. Ha. Chit spilot, tagu kata. Oru ise. Hai. Ese ratsa satsobi ikneba. Da dot. Ну, банально. А, бутия патара глобусис. Ну что, на брюзе? Ну, окей. Автономия. А вот он от Эвиа. Старый. Старый. Эс. Ай, ეგა. Ციცაწევა, კი. აბა მე ნახერები. უნდა გავუსნა. ფაიმე. აა, ჩაინე. მე არ ვიცი რითი ვითამაშო. მაგრამ ახლა გავაჩენ. Абракадабра, фокус макус. Ай. Знахо чигни чадер. Пирамида. Идарабер. Шапито. Шахалды аргинда. Ora ramovida nachetme skani i go esat surati a es unda muatro da daikroba skani muatro esat mosno ekhla amashi nakhot radevs deda nakh ramovida de ai manamda gaxsniam ragatsas ekhla unda gaxsna da nakho Вот так, да? А вот это сейчас, когда мало. Да, а Чахаза давай. Вот там какие-то сетали, а? Ну, что? А вы смысл? Чтобы не болеть, чтобы быть здоровым. Так их маг. Занкай рахат самовида. Сум да чано. Мега вега, данга мерия. Пито ширай деба. Ча пито пируэлат. Макна нахи. Ау, рагаца გამოჩდა უკვე. Вау, попити. Кидера.
ავას რა არის? აკაც ბუშტი. აუ ეს რა არის? ეს ბუშტი უნდა გავღერო. გოგო საღაცაებია? ჰა? მიხარე. მეტი არ იბერება. აბა ნახოთ როგორ წკაპუნობს. გახრატილები აქ ნატარატო. ეტობა ჩვენ. ეს ხო დიდია, მაგრამ მაინც როგორ ჩაეტია. მეტა პატარა მეტიდა. კარგად აწკაპუნობს, მაგრამ არა უშეთ კარგია. აბა ეს ავაწყოთ ახლა. ო, რა დილე დასახსნარე ყოფილა. აუ, ავარია. მოხდა ჩვენ. აი მოკათასან. აჰა, მაიკა. მეორე თავი. შენ მე ხო? ჩაიწერე. ვერ მოკეთებდა თავს. ფოფიცთან კარგია, მომეწონა. მე ჩაკეთი ფოფიცი, ჩემ და საგ ბევრი ფოფიცი. მე მაქტებს. დაკეთე. აბა. ეს ისე ვარ.